მე ვარ მეგი გაჩეჩელაძე, პედაგოგი. მაქვს 30 წლიანი პედაგოგის სტაჟი. ამ წუთში მაქვს კერძო ბაგაბაღი ცეროდენა, რომელიც 12 წელია დავაარსეთ და მუშაობ ცეროდენას დამფუძნებელი ვარ. ყავს მეუღლე, ორი ძალიან კარგი შვილი, გოგონები და ძალიან კარგი სიძე მყავს. მართლაც საამაყო და ერთი შვილიშვილი. არაფერს არ შეცვლიდი, იმიტომ რომ მე ეს ცხოვრება რაც გავიარე და რასაც ახლა ვარ, მე ყველაფერი ძალიან მომწონდა და მომწონს და ძალიან კარგი ცხოვრებით ვიცხოვრე და ახლა ძალიან კარგი ცხოვრებით ვცხოვრობ ძალიან კარგ ოჯახში. თავისუფალ დროს მიყვარს მუსიკა, კლასიკური მუსიკა სულ ძალიან მომწონს. ბავშვებთან მე მაგალითად ბაღში შემიძლია დავჯდეთ ჩემ პატარებთან ერთად და ვხატავთ ჩვენ ერთად, ერთობლივად, მე ვამოწმებთ აბა ვინ როგორ აი მასწავლებელო მეც თქვენს ავით თავხატე და აი ასეთი ის გვაქვს, იმიტომ რომ მე სიამოვნებს ეს ჩემი პროფესია. მართალია მხატვარი არა ვარ, მაგრამ მიყვარს ზოგადად ეს ხატვაც და ჩემ მოსწავლეებთან ერთად ეს უფრო დროს ასე დავჯდები და ერთად ხშირად არა, მაგრამ კრიტიკა ზოგადად კარგია. ეს ცხოვრებაში რაღაც რაღაცებს გადააფასებას აწევს და კარგია კრიტიკა. მე მომწონს მაგალითად კრიტიკა. ვერ წარმომიდგენია იმდენად მიყვარს მე ჩემი პროფესია. ბავშვობიდანაც სულ აი როცა უკვე აზრზე ვიყავი და რაღაც ისეთი ასაკი მქონდა, სულ მასწავლებელი ვიყავი თამაშის დროსაც და სულ ყოველთვის ვიყავი მასწავლებელი და იმდენად მიყვარს მე ჩემი პროფესია, ვერ წარმომიდგენია სხვა პროფესიაში ჩემი თავი. არაფერი არ არის მასეთი ფაქტი, რომ რამე ისეთი დამალული მქონდეს, იმიტომ რომ ზოგადად ისეთი ვარ, ყოველთვის გულახთილი ვარ, ყოველთვის მიყვარს ჩემს შესახებ, ჩემს ირგვლივ, ჩემ მახლობლებთან საუბარი და არასდროს არ მაქვს ისეთი ფაქტი, რომ რაღაცას მალავდი და შობა მართლა რა ჩვეულებრივ მქონდა, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენ ისეთი პერიოდის ბავშვები ვიყავით. მართლა ბავშვობა იყო, რასაც ქვია, ჩვენ თამაშიც ვიცოდით, არ ვიყავით კომპიუტერებს, ტელევიზორებს, ტელეფონებს მიჯაჭული და მართლა საოცარი ბავშვობა ჰქონდა, იმიტომ რომ ოჯახიდანაც ჰქონდა ისეთი საშუალება და შესაძლებლობა, რომ ბედნიერი ბავშვობა მქონოდა. და დღევანდელ ბავშვებს, რასაც უყურებ, ბავშვებს დღეს უფრო დაპროგრამება, აი რომ მიტყვიან ახლა ტელეფონი, კომპიუტერი, ტელევიზორი, ესეთი რაღაცები უფრო აინტერესებს და მე ბავშვებთან მუშაობ და ვცდილობ, რომ ბავშვებმა ისწავლონ ის თამაში და ის ურთიერთობა ერთმანეთში, რაც ნამდვილად აუცილებელია და საჭიროა. მე ბავშვობა ისეთი მქონდა, რომ ჩვენ ვიცოდით ფასი მეგობრობის ბავშვებმა ერთმანეთის და დღესაც მოყვება ჩვენ ბავშვობის მეგობრები ერთად ვართ და ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს და დღეს რაღაც იმდენი სითბოს ვერ ვხედავ, რაღაც ცოტა ჭირდებათ ბავშვებს მეტი სითბო და მეტი ის ნაკლებად ტელეფონები და ნაკლებად ინტერნეტი. უკეთესია ბავშვებს თამაში ისწავლონ, წაუკითხოთ მიეჩვენ წიგნის წაკითხვას და ურთიერთობა ერთმანეთში ქონდეთ კარგი. სიყვარული ზოგადად ყველა მიყვარს. ყველა მიყვარს, ყველაფერი მიყვარს. ჩემი ოჯახი მიყვარს, ჩემი ყველა ხალხი, ჩემი გუნდი, ჩემი თანამშრომლები და ყველა მიყვარს ზოგადად. არა ვარ ისეთი, რომ აიცი ვერ მომეტყვი. მე მიყვარს ყველა.
მაგალია. მეშინია აი ჩემები, ჩემი ნათესავები, ახლობლების უდროთ დაკარგვის. მე ძალიან კარგი მეგობარი მყავდა ბავშვობის და ძალიან დიდი ტრავმა მივიღე, რომ ის მეგობარი გარდამეცვალა და აი მეშინია ასეთ რაღაცებს. წიწდები ცოტა, მიყვარს მომწონს რომ აქებ. მაგ მომწონს, კარგია რომ აქებ. ძალიან მეყვარს სამზარეობა. აი, ნამდვილად, მითუმეტეს მთელი დღე მე ყოველთვის ძალიან გადატვირთული მაქვს, მაგრამ საღამოს ჩემს სამზარეულოში მიყვარს ფუსფუსი, მიყვარს ძალიან კარგი კერძების მომზადება, სალათები და რა ვიცი, ყველაფერი. სამზარეულო ძალიან მიყვარს. კომფორტული, კომფორტი ზოგადად ძალიან მიყვარს ბავშვობიდან. და აი თუნდაც ჩემს სამსახურში ყველაფერი კომფორტულად არის და კომფორტულად მაქვს და ჩემს ირგვლივ ყველა ვინც არის და ყველა კარგად არის, ეს არის ჩემთვის კომფორტი. წიგნი ძალიან მიყვარს და ძალიან მიყვარდა მართლა, აი სულ კითხულობდი და ეხლა ჩემი გრაფიკის გამო რომ ძალიან გადაღლილი და ის მივდივარ ოჯახში, ვერ ვიტყვი რომ მე ყოველ დღე წიგს კითხულობ, იმიტომ რომ როცა საშუალებაც არ მაქვს ხოლმე ბევრჯერ ყოფილა, ისე მინდოდა წამეკითხა, ცოტა გადავიკითხავ, რაც ძალიან მნიშვნელოვნად მაინტერესებს რაღაცა, მაგრამ მიყვარდა ძალიან წიგნის კითხვა. არა ვარ ესეთ ადამიანი რომ ვიყო დაძაბული ან რაღაცა, აი ცხოვრება კი ცოტა ისეთია, მაგრამ მინდა რომ ყველგან იყოს თავისუფლება და საერთოდ ვიყოთ ყველა თავისუფალი, იყოს ყველაფერი გაწონასწორებული და ყველაფერი ნორმალურ ფარგლებში, ხა ზედმეტიც არ შეიძლება და არც თავისუფლება. ძალიან რისკიანი ვარ, ეს არ შეეხება მარტო ბაღის გახსნას. მე ოჯახი რომ დესაც შევქმენი, იქიდან უკვე შვილი რომ გამიჩნდა და შვილები მყავდნენ, მე ჩავთვალე რომ უნდა ყოფილიყავი ძლიერი ქალბატონი, რომელიც ბევრ კარგ საქმეს გააკეთებდა ჯერ შვილი ოჯახისთვის, მერე ზოგადად ყველასთვის და გადავწყვიტე რომ მე გამეკეთებია ჩემი საკუთარი ბაღი. ცოტა ის პერიოდი ისეთი პერიოდი იყო, არ იყო იოლი ყველაფერი, მაგრამ გავრისკე, თუ რამეს არ გარისკავ, ვერასდროს ასე მგონია ვერ მიაღწევ. შეიძლება იყოს ბევრი შეცდომა, ბევრი რაღაც უკან დახევა, მაგრამ მე არ დამიხევია უკან, მე ყოველთვის წინ, მთელი შემართებით, მთელი შრომით და ყოველთვის ასე ვარ რა. თუ რამეს ვაკეთე, ჩავიფიქრე, რომ ეს უნდა გავაკეთო, აუცილებლად ვრისკავ და ვაკეთებ და ყოველთვის მიმართლებს. ჩემი შვილებით, ჩემი ოჯახით. ძალიან კარგი ოჯახი მაქვს და სულ ვიამაყებ და ჩემს თავითაც ვამაყობ, იმიტომ რომ მე ნამდვილად საამაყო ოჯახი მაქვს და კარგი შვილების დედა ვარ და კარგი ოჯახი მაქვს. საკუთარ თავს მივცემდი იმის რჩევას, რომ კიდევ მეტი გავაკეთო, ძალიან ბევრი ჩანაფიქრი მაქვს კიდევ და ვიტყვი ხოლმე, რომ რაღაც ასაკერო მომე მატა, ცოტა ხომ არ, მაგრამ არა. არაფერს შუაში არ არის აქეს, შენ რომ გაქვს ჩანაფიქრი, ის ჩანაფიქრი უნდა გააკეთო და ყოველთვის უნდა იარო წინ, აკეთო კეთილი საქმე და ყოველთვის იფიქრო ის, რომ ეს ზოგადად შენთვის, საზოგადოებისთვის კარგი საქმის კეთება ძალიან კარგია და ჩემ თავს მივცემდი, რომ ყოველთვის ვიყო შემართებით და ყოველთვის ვიყო კარგად, რომ აკეთო ყველაფერი ის, რაც კიდევ ჩაფიქრებული მაქვს. ძალიან ბევრი ჩემთვის მთავარია ჯანმრთელობა.
ჯამრთელად ვიყო და მინდა რომ იყოს სიმშვიდე, მინდა რომ იყოს სრულად ყველას შეგვეძლოს საქმის კეთება და ყველა იყოს სრულად მთელი ქვეყანა და მთელი საქართველო და ყველა შვიდობი ან შვიდობით გვეცხოვროს, კარგად გვეცხოვროს, რომ მე შრომის უნარი გქონდეს, ვიშრომოთ და საქმე ვაკეთოთ. თუ ეს არ იქნა და სიმშვიდე და შვიდობა არ იქნა მთელ მსოფლიოში, ვერაფერს ვერ გავაკეთებ და ჯერ მთავარია შვიდობა, ჯანმრთელობა. ყველას გვიყვართ ეს ერთმანეთი. მე ძალიან მიყვარს ყველა და მე ძალიან მიყვარს ჩემი პროფესია, მე ძალიან მიყვარს ჩემი მოსწავლეები და ჩემი ირგვლივ ყოფები ყველას პატივს ჩემ ყველა ძალიან მიყვარს და გვიყვარდეს ერთმანეთი და სიყვარულით უფრო კარგად ვიცხოვრებ და უფრო კარგად იქნება ყველაფერი. მე ასე მგონია და ნამდვილადაც ასე იქნება.